ნორმალური ფაქტი. რომას გავს. Salam, brat. Dobro. Ota zekusasia. Vai mera tsulat. Bijo. Etkhe khoshi gizik. Normaluli fakti. Romas gavitsev ra. Etkhe. Etkhe. Romas. Ეს სამი გრამი. რა არის? ფონიჭალაში ნარკოტიკების გასაღების ბრალდებით ერთი პირი დავაკავეთ. საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას ერთჩეკვლა დაფასებული ჰეროინი ამოვიღეთ. დაუდგენთ, რომ ბრალდებული ნარკოტიკულ საშუალებას სისტემატურად ყიდდა. დაკავებულის მიერ გაყიდული ჰეროინი ნიტკვიცებად ამოვიღეთ. გამოძიება ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის და გასაღების ფაქტზე მიმდინარეობს.